ხალხს საკვების საშუალებაც კი არ ქონდათ, გამომდინარე იქიდან, რომ ხელფასები არ აქვთ, იმყოფებიან უცხო ქვეყანაში, ეს გაფიცულები დღესდღეობით არიან ფრანკფურტში, თუმცა იგივე მდგომარეობაში არიან იტალიაში დასაქმებული მძღოლებიც, იმიტომ რომ სოლიდარობის მიზნით ისინიც შეუერთდნენ და როცა ისინი თავის პირობებზე საუბრობენ, ისინიც ასევე ძალიან მძიმე პირობებში იმყოფებიან. ორგანიზაციისთვის, რომელიც არამხოლოდ ლობირებს სიცხორცეულად გათავისებული აქვს ევროპა და ევროპული ღირებულებები და ეს მისი სტანდარტების გამო. და არის შემთხვევები, როდესაც ეს სტანდარტები ირღვევა, უბრალოდ განსხვავება სწორედ ის არის და არავც და არავც ეს არავინ არ ჩათვალოს, რომ რაღაც ანტირეკლამოს ვეწევით, პირიქით ეს მოქალაქეები, რომ ყოფილიყვნენ დასაქმებული სადღაც, ესე ვთქვათ, სხვა ქვეყნებში, აზიაში და ასე შემდეგ, ჩვენ არ გვექნებოდა ესეთი ეფექტური მექანიზმები მათი უფლებების დასაცავად. სამწუხაროდ, მოგვიანებით ჩვენი მხრიდან გაერთიანების მიერ გამორკვეულ იქნა, რომ ქართულ დამსაქმებელ კომპანიას გერმანელ პარტნიორთან არც კი და გაფორმებული რაიმე ტიპის ხელშეკრულება და უფრო მეტიც ინფორმაციაც კი არ ქონდა აღნიშნული კომპანიის საქმიანობის შესახებ, რის გამოც, ასე ვთქვათ, ქართველი კომპანიის გამარტებით აღნიშნული სტუდენტები აღმოჩნდნენ ამ მდგომარეობაში. გარდა ამისა, საცხოვრებელი პირობები კიდე უფრო მძიმე მოცემულობა იყო, ნაწილი სტუდენტებისა განთავსებულები იყვნენ ბინებში, ან ჰოსტელებში, ან საერთო საცხოვრებლებში, პრაქტიკულად საერთო სარგებლობის ადგილები, როგორც არის სამზარეულო, საპირფარეშო, მათ უწევდათ გაზიარება საერთოდ უცხო მამაკაცებთან.